ama biçebo მაგრა თიყავით გამაგ ბიჭებო ბიჭებო მაგრა თიყავით მე ორი ბიჭი მყავს ორივე წინ ახაზე იბრძოდა სიტუაცია იყო რომ არც ვიცოდი ჩემი შვილები ცოცხლები იყვნენ თუ კვდები იყვნენ გამწარებული ვიყავით და იმდენად იმის განცდაში ვიყავით რომ ეს ბავშვები გადამირჩეს ცოცხალი და ცოცხალი გავაღწიოთ აქედან მეთქი იმათ იმას უკვე ჩემ ნაშრომს და იმას აღარ ვაქცევდი ყურადღებას რომ დავტოვებ ყველაფერს ოღონ ცოცხლები გადამირჩეს ჩემი შვილები მეთქი მოხდა ისე რომ ჩაბარდაო სოხუმიო გახდა ღამის 10 საათი ისმის სალიუტების სროლა და მაშინ მოვკიდე ჩემს პატარა გოგოს მოხუცი დედამთილი მყავდა ამას მოვკიდე ხელი და წამოვიყვანე და წამოვედით პერევალზე პერევალზე 9 დღე და ღამე მოდიოდით 9 დღე და ღამე ისეთი სიტუაცია იყო ისეთი სიტუაცია რომ მიცვალებულებს ვაბიჯებდით და ისე მოვდიოდით იმიტომ რომ ვერ მოდიოდა ხალხი მოხუცები ახალგაზრდებიც რამდენი დაიღუპნენ მეზობლის გოგო ყავდა კიდე ლომიძეები იყვნენ ბავში ბებიას მოყავდა და დედა წინდაწინ წამოსულა რა ვიცი რა ისა და გაიყინა ეს ბავში გზაში ვერძგებოდა და სანამ პირში სული ედგა რომ ნახე ეს კი წამოვიყვანდი მაგრამ ჩემების გაჭირება მქონდა პატარა ბავშვი და მეოთხე კლასელი ბავშვი მომყავდა და როგორ წამომეყვანა ეს ბავშვი მოხვეწებოდა წამიყვანეო მიშველე რამეო და ასეთი რამდენი ახალგაზრდებიც დაიხოცე შვილო არ შემიძლია ახსენება არ ვიცი ქარბუქი იყო თოვლი და ქარი საშინელი მდგომარეობა იყო თან შვილიშვილი მომყავდა პატარა წლის და ორი წლის იყო ბავშვი და ეს ბავშვი გაგვეყინა გზაში გაგვეყინა მეძაჩება პატარა ბიჭმა ის ჩვენთან ერთად წამოვიდა ჩავსხით სუნკაში ეს ბავშვი და ნახევრად მკვდარი ბავშვი ხელით მოყვავდა ამ პერევალზე ისა სალდათების ის იყო ჯარისკაცების სროლის ხმა რომ დაბრუნდით უკან თორე დაიხოცებითო დაბრუნდით უკან დაიხოცებით იმიტომ რომ ქარბუქი იყო ისეთი თვალში ხედვა არ იყო თოვლი და ქარი დაბრუნდით უკან მე ეს ბავშვი იქ მოვიყვანეთ ის იყო საქონლის მწყემსების ისა პატარა სახლი სადაც მოხუცები და ბავშვები ყავდათ შეშვებული შევიყვანეთ იქ ეს ბავშვი და კარგი ადამიანები მაშინაც იყო და ახლაც არიან იმდენი ქნეს რომ გამომიცოცხლეს ეს ბავშვი იმას მიქნეს რა ქვიან მოვიყვანეთ აზრზე და მე ამ მანქანები გრუზავოი მანქანები მოიყვანეს დილით და ჩავსხეს ამ გრუზავოი მანქანებში და ჩამოგიყვანეს ჭუბერში ღამე დავტოვეს პურიც მოგცეს საჭმელიც მოგცეს სვანებმა ძალიან დიდი პატივი უქცეს იქ მე წამოგიყვანეს ქუთაისში ქუთაისიდან ისევ ჩავსხეს მანქანებში და პირდაპირ მოგიყვანეს ბორჯომში და მის მერე 32 წელია უკვე ცხოვრობს იმის ცდაში რომ დღეს წავალთ ხვალწავალთ სოხუმში და ნამდვილად არ ველოდებოდით ამდენი ხანი გეგონა რომ ერთ კვირაში ერთ 10 დღეში უკან წავიყვანდნენ და იმის იმედით დღემდე იმედი მაქვს კიდე მე კი ვეღარ მომესწრები შულო უკვე 70 წელს მიღწეული ვარ მაგრამ ჩემი შვილები ხო წავლენ სახლი ჩემი მესამე დღეს დაუწვიათ